ბევრს აინტერესებდა რა თანმიმდევრობით უნდა ვუყუროთ მარველის კინოსამყაროს ფილმებს. ვიწყებთ პირველი შურისმაძიებლით, კაპიტანი ამერიკა, მერე კაპიტან მარველი, ამის შემდეგ აირონ მენის პირველი ნაწილი, წარმოუდგენელი ჰალკი ედვარდ ნორტონის მონაწილეობით, აირონ მენი მეორე ნაწილი, თორის პირველი ნაწილი, ევენჯერების პირველი ნაწილი, აირონ მენის მესამე, თორი ბნელი სამყარო, კაპიტანი ამერიკა ზამთრის ჯარისკაცი, გალაქტიკის მცველები, გალაქტიკის მცველები მეორე, ევენჯერები ალტრონის ერა, ენთმენი, კაპიტანი ამერიკა სამოქალაქო ომი, შავი ქვრივი, შავი პანტერა, სპაიდერმენი ჰოუმკამინგ, დოქტორ სტრეინჯი, თორი რაგნაროკი, ენთმენის მეორე ნაწილი, ევენჯერები უსასრულობის ომი და ევენჯერები დასასრული. ამის შემდეგ შეგიძლიათ უყუროთ სერიალ ლოკის, ვანდავიჟენს, ფალკონი და ზამთრის ჯარისკაცი, სპაიდერმენის მეორე ნაწილი, შან-ჩი, ეთერნალები, სერიალი ჰოკაიზე, სპაიდერმენის მესამე ნაწილი და ჯერჯერობით ვასრულებთ დოქტორ სტრეინჯის მეორე ნაწილით.